ლიტერატურისა და ხელოვნების კონკურს თბილისის ფარგლებში თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოში სხდომა გაიმართა. შეხვედრა უწყების თავმჯდომარემ განათლებისა და კულტურის კომისიის თავმჯდომარესთან ერთად გახსნა. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, პროექტი თბილისობის დღესასწაულს ეძღვნება და მასში ხელოვნების სხვადასხვა დარგის წარმომადგენლები იქნებიან ჩართული. კონკურსში ლიტერატურის, არქიტექტურის, ფერწერის, სკულპტურის, სინემასა და ფოტოგრაფიის დარგში მოღვაწე ხელოვანებმა ბოლო 1 წლის განმავლობაში შექმნილი ნამუშევრები უნდა წარადგინონ. პროექტში მონაწილეობის მსურველებმა საკონკურსო ნაწარმოების შესაბამის ვებგვერდზე 10 სექტემბრამდე უნდა გააგზავნონ. კონკურსის გამარჯვებულები 9 ნომინაციაში გამოვლინდებიან და მათ ფულად პრემიასთან სპეციალური პრიზებიც გადაეცემათ. დაწესებული გვაქვს სპეციალური პრიზი, რომლის ასე ვთქვათ შეფასება ჟურისთვის მიგვინდია, იმიტომ რომ თბილისის კონკურსში მონაწილეობას ჩვენ თავაზობთ, არა მხოლოდ ჩვენს თანამოქალაქეებს, არამედ ჩვენი ქვეყნის მასშტაბით, ისმება, რომ მათში ჩვენ თავაზობთ, შესაძლებელია უშუალოდ ამის შესაძლებლობას და მონაწილეობას მიიღებენ ჩვენი აფხაზი და ოსი თანამოქალაქეები. ნომინაციები არის როგორც პროზაში, პოეზიაში, ასევე სიმღერაში, არქიტექტურაში, ქანდაკებაში, ფოტოხელოვნებაში, ფერწერაში. არის ასევე სპეციალური ნომინაცია სკოლის მოსწავლეებისათვის ესე თბილისი და ასევე ჟიურის სპეციალური პრიზი.